14 გვერდიანი დოკუმენტით ვენეციის კომისიამ ქართული ოცნების ხელისუფლებას ყვითელი ბარათი უჩვენა. უცხოელი ექსპერტების დასკვნაში შავით თეთრზე წერია, რომ მართველი პარტიის მიერ მომზადებული მოსმენების კანონი ნაჩქარევად არის მიღებული და გადახედვა საჭიროებს. უპრეცედენტოდ მკაცრი და კრიტიკული, ასე აფასებენ დოკუმენტს მესამე სექტორში. Ეს დოკუმენტი არის, მე ვიტყოდი, უპრეცედენტოდ მკაცრი დოკუმენტი და უპრეცედენტო შეფასება, არა მარტო იმის გამო, რომ ის უკანასკნელი ცვლილებები გააკრიტიკა ვენეციის კომისიამ და ის პროცესი მიიჩნია, რა თქმა უნდა, დემოკრატიასთან შეუსამოთ, რომელსაც ჰქონდა ბოლო თვეების განმავლობაში ადგილი, არამედ მთლიანად მოსმენების კანონმდებლობაზე გვითხრა ვენეციის კომისიამ, რომ ეს კანონმდებლობა უბრალოდ არ გვიუარგა. გავლენიანმა ორგანიზაციამ დოკუმენტზე მუშაობა პრეზიდენტის პირველი ვეტოს და სალომე ზურაბიშვილის მიმართვის შემდეგ დაიწყო. გადაუდებელი მოსაზრება კომისიის ექსპერტებმა ორ თვეზე ნაკლებ დროში მოამზადეს. უკიდურესად არასანდო საშუალება, რომელიც აზიანებს ადამიანის ძალიან ბევრ უფლებას. ასე არის მოხსენებული ოცნების შემუშავებული კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც ფარული მოსმენები 77 ტიპის დანაშაულზე შეიძლება უვადოდ განხორციელდეს და რიგი დანაშაულების შემთხვევაში პირმა შესაძლოა საერთოდ ვერ შეიტყოს, რომ მიყურადების ქვეშაა. Ძალიან საინტერესო რეკომენდაცია არის, რომ პირდაპირ ჩვენ მიგვიჩიტებენ, რომ მთლიანად ჩვენი სისტემა მოსმენების და ფარული საგამოძიებო მოქმედებების საჭიროებს ფუნდამენტურ რეფორმას, რადგან დღეს არსებობს როგორც კომპეტენციების გადაფარვის პრობლემა, არსებობს ასევე აი ამ პრაქტიკაზე არასაკმარისი სასამართლო თუ გარე ანგარიშვალდებულების და კონტროლის მექანიზმები. ამიტომაც მთლიანად სისტემა არის შესაძლებელი. ვენეციის კომისია მმართველ პარტიას აკრიტიკებს არაგამჭვირვალე პროცესის გამო. ექსპერტების მოსაზრებით პროცესი ღია უნდა იყოს, რაც ასე არ ყოფილა. 14 გვერდიან დოკუმენტში კრიტიკა და გაფრთხილება ამოიკითხა ყველამ ქართული ოცნების გარდა. მმართველი პარტიის დეპუტატები ვენეციის კომისიას ექსპერტების მიერ შემუშავებული დოკუმენტის გადახედვას ურჩევენ. მე ვფიქრობ, ვენეციის კომისიის ეს რეკომენდაცია გადასახედია თავად ვენეციის კომისიის მიერ. Da, საზოგადოების თავის მეტი ინფორმაცია მისაწოდებელის. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ დავძლებთ ვეტოს და კანონი მიღებული იქნება, მითუმეტეს, რომ იგი ყველა სტანდარტს შეესაბამება. უკანონობის დაკანონება ასე აფასებენ მოსმენების კანონს ხელისუფლების ოპონენტები და ამბობენ, რომ ვენეციის კომისიის გადაუდებელი მოსაზრება ყველა იმ დეტალს და პრობლემას მოიცავს, რომელზეც აქამდე ოპოზიცია და მესამე სექტორი საუბრობდა. Დღეს ქართული ოცნება გაფორმდა პირდაპირ პრორუსულ ძალად, რომელსაც არც ვენეციის კომისიის დასკვნა აინტერესებს, არც ევროკავშირის რეკომენდაციები და არც ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია. მათ აინტერესებს ერთი რამ: ძალაუფლების შენარჩუნება და ბიძინა ივანიშვილის ფულის დარაჯობა და ბიძინა ივანიშვილის მომსახურება. ამაზე მეტი სამართლებრივი არგუმენტი და მაღალი ინსტიტუციის და რა ქვია მოსაზრება რა შეიძლება იყოს. უკანონობის დაკანონება სულ ისედაც ხო უსმენენ უკანონოდ, მაგრამ ახლა უკანონობის დაკანონება სულ და კანონად ქცევა. კაფიოთ არის ნათქვამი ვენეციის კომისიის დასკვნაში, რომ ამ კანონის არც დასაბუთება არსებობს, რომ რატომ უნდა ყოფილიყო მიღებული და არც იმის დასაბუთება, რომ ნაჩქარევად რატომ უნდა ყოფილიყო მიღებული და ეწინააღმდეგება ფუნდამენტურ დემოკრატიულ პრინციპებს. ვენეციის კომისიის გადაუდებელ მოსაზრებაში მოხდა მასობრივი თვალთვალი და სუსისკრებსებიც, როგორც სახეფათო პრეცედენტი. გადაუდებელი დასკვნა დასამტკიცებლად წარედგინება ვენეციის კომისიის პლენარულ სესიას, რომელიც წელს 22 ოქტომბერს ვენეციაში გამართება.